რესპირატორული ინფექციების გამო. ახლა როდესაც სამწუხაროდ ბავშვები მოიზარდნენ, შეიძლება განაცხადეს, რომ განმსხვერპლია საქართველოში. იქ მათ გავაშკარეს სამი შვილი, მაგრამ ეს სამი შვილი სრულად ჯანმრთელი იყო, ანუ არანაირი, ესე ვთქვათ, იმუნოდეფიციტური ნიშნები არ აღანიშნებოდათ. ამის შემდეგ დაიწყეს ტატიანასა და ალექსანდრეს უფრო კონკრეტული და უფრო გაზიარებული კვლევა. აიღეს სისხლის ანალიზები და აღმოაჩინეს, რომ აქვთ ესე იგი ტე უჯრედების 90%-ზე მეტი იყო CD 4 უჯრედები, ხოლო CD 8 იყო მხოლოდ 10%. ეს წარმოადგენს CD 8 უჯრედების დეფიციტს. და მათი დედამამიშვილებს ეს დეფიციტი არ აღმოაჩნდებოდა. ასევე ტატიანას და ალექსანდრეს ჰქონდათ ნორმალური ნეიტროფილების და კომპლემენტის აქტივობა. მეტიც მათი უჯრედული იმუნიტეტი ნორმაში იყო და ანუ მაგალითად როდესაც ისინი მათ შეამოწმეს კანდიდას და ტუბერკულინის ანტიგენების მიმართ კანის და დაგვიანებული ჰიპერსენსიტივობის ტესტით, მათ ნორმალური პასუხი გამოვიტანათ. ასევე ორივე ბავშვებს ჰქონდათ გაუმუშავებელი ანტისხეულები რამდენიმე ვირუსის წინააღმდეგ. მაგალითად ჰერპესის ვირუსის და ციტომეგალოვირუსის წინააღმდეგ ჰქონდათ გაუმუშავებელი ანტისხეულები. ბავშვები იმუნიზირებული იყვნენ რამდენიმეჯერ გრიპის ვირუსის წინააღმდეგ. ასევე შემდგომ ოჯახის შემდგომი კვლევის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ბავშვებს ტატიანას და ალექსანდრეს არ ჰქონდათ გამოხატული ეს MHC პირველი მოლეკულის ექსპრესირება. როდესაც გააკეთეს უფრო კონკრეტული და უფრო ზუსტი ტესტირება, აღმოჩნდა, რომ მხოლოდ 1% აქვს გამოხატული ნორმისა, რაც სერიოზულ დეფიციტს წარმოადგენს ჯანმრთელ ორგანიზმისთვის. აღმოაჩნდა, რომ დედას და მამას საერთო ჰაპლოტიპი აღმოჩნდა, ისინი ჰეტეროზიგოტები იყვნენ MHC მოლეკულის დეფიციტის მიმართ და ტატიანა და ალექსანდრე გამოვიდნენ ჰომოზიგოტები და აქედან დავსვკვნით, რომ ეს დაავადება არის აუტოზომურ რეცესიული. და ხოლო შემდგომ დანარჩენი სამი ბავშვი გამოვიდა ჰეტეროზიგოტის შესაბამისად ეს დაავადება არ აღმოაჩნდათ. ეს სინასლაიდი რა არის? ეს ისე ბრონქიექტაზიას ეს გამოჩანს როგორც ახლა რატომ იყვნენ ბავშვები უფრო მიდრეკილინი რესპირატორული ინფექციების მიმართ? აღმოჩნდა, ანუ ზოგადად გააკეთეს ისე, რომ ანუ მათი უჯრედები აიღეს და ეპშტეინ-ბარის ვირუსის თანამედროვე გამრავლეს რაღაცა უჯრედულ ხაზად. და აღმოჩნდა ეს შემოწმდა ეს უჯრედები და აღმოჩნდა, რომ ანუ შეამოწმეს RNA-ის მესენჯერი არსებობაზე და აღმოჩნდა, რომ ანუ MHC ჩამოყალიბებაზე არანაირი პრობლემა არ ხდებოდა. და დარჩა ერთი ვარიანტი, რომ მათი ეს ვთქვათ ეს MHC-ის არ არსებობა, გარდა იყო განპირობებული ამ ტრანსპორტერი ცილების TAP 1, TAP 2 ან TAP გრუპი, ანუ TAP-ასინის მუტაციით. და კონკრეტულად ტატიანას და ალექსანდრეს შემთხვევაში ეს იყო TAP 2 გენში მუტაცია. ახლა დავახასიათეთ ზოგადად ეს დაავადება, ანუ MHC პირველი კლასის მოლეკულის დეფიციტი და ეს ასოცირებული არის იმასთან, რომ თუ არ გვაქვს MHC პირველი კლასის მოლეკულა, მაშინ შესაბამისად ხდება დეფიციტი CD8 ლიმფოციტების ლიმფოციტებში. ეს აუცილებელი არის მათი ჩამოყალიბებისთვის. აი თიმუში ჩვენ ხედავთ ზუსტად აქ, რომ MHC პირველი კლასის მოლეკულა აუცილებელი არის სელექციისთვის და ჩამოყალიბებისთვის ლიმფოციტის და თუ ის არ გვაქვს, მაშინ გვაქვს ძალიან დაბალი რიცხვი ან არ არსებობა საერთოდ CD8 ლიმფოციტის. და ამიტომაც არის, რომ განვითარებული აქვთ უჯრედული, მაგრამ არ აქვთ ეს CD8 განპირობებული იმუნური პასუხები ვირუსების მიმართ. რატომ იყო ისე, რომ ზოგი ვირუსული ინფექცია იყო, თქვათ, დაძლეული? ეს იყო იმიტომ, რომ ეგეთი, თქვათ, თეორია, რომ ზოგი ვირუსით ინფიცირებული უჯრედები სტიმულირდებიან, რომ უკეთესად გამოყონ თავისი MHC და ის ვირუსები, რომლებიც დაინფიცირდნენ, დაასტიმულირეს პატარა გაუმჯობესება ამ MHC მოლეკულის გამოყოფისა და
იმუნური პასუხი გაუმჯობესდა. ახლა ზოგადად ვილაპარაკებ ტიპებზე, MHC პირველ კლასის მოლეკულის დეფიციტზე, ეს არის სიმპტომატიკური, ატიპიური და კომბინირებული დეფიციტების ტიპები. სიმპტომატიკური დეფიციტის სიმპტომატიკური არის, როდესაც არის ძალიან დიდი ნაკლებობა, ასე ვთქვათ, 30-100-ჯერ ნაკლებია, 1000-ჯერ ნაკლებია, ვიდრე ნორმალ უნდა იყოს და ეს ძალიან მძიმე სიმპტომები აქვს, როგორც ხედავთ, დიდი მიდრეკილება აქვს ინფექციებისადმი და ეს გამოწვეული ზუსტად TAP გენების მუტაციას. ატიპიური დეფიციტი გამოწვეულია სხვა მოლეკულური საფუძვლებით და ძალიან ხშირია, რომ ატიპიური დეფიციტი სიმპტომად ჩადის და ძალიან ზარალი არ მაქვს პაციენტისთვის. და კომბინირებული არის ის შემთხვევა, როდესაც MHC პირველ კლასის მოლეკულის დეფიციტი გამოწვეულია MHC მეორე კლასის მოლეკულის დეფიციტთან, რადგან ესეთი გვაქვს ესეთი გენი, RFX კომპლექსი, რომელიც პასუხისმგებელია HLA მეორე კლასის მოლეკულის ტრანსკრიფციისა. HLA1 მოლეკულას აქვს ესეთი, ვთქვათ, მოტივი, ეს გენეგრონით მოსაკოდირებული მოტივი, რასაც ემაგრება RFX გენი და თუ ეს RFX გენი არ არის, მაშინ ტრანსკრიფცია მცირდება HLA1 მოლეკულისა. ამიტომაც შესაძლებლად ორივე მოლეკულის დეფიციტი არის სახეზე. ზოგადად TAP-ის დეფიციტი შეიძლება გამოწვეული იყოს ან TAP1-ის ან TAP2-ის გენების წერტილოვანი მუტაციით. ხანდახან ეს ხდება იმ TAP-ასინის გენით. და შესაბამისად განსხვავებული კლინიკური სურათებია ხოლმე ხშირად ამ ტრანსპორტერის სხვადასხვა მუტაციის შედეგად. ახლა თერაპიაზე რო ვილაპარაკოთ, ანუ თერაპიაში ძალიან ბევრი პრობლემა შეიქმნა, რადგან ეს ძალიან იშვიათი დაავადება არის, ამიტომაც არ არის ძალიან ბევრი კლინიკური მაგალითი და კვლევა ჩატარებული ამ დაავადების თერაპიისა, ამიტომაც უფრო ვთქვათ თეორეტიკული სახეა ამ თერაპიას, ვიდრე კვლევები დამტკიცებული. მაგრამ რამდენიმე ასე ვთქვათ არასასურველი ფაქტორი არსებობს, რომელიც არ უნდა გამოვიყენოთ. და ეს პირველ რიგში არის გენური თერაპია, იმიტომ რომ ზოგადად MHC კლასის მოლეკულები უმეტესობებს არის ექსპრესირებული, ამიტომაც ანუ გენური თერაპიით ყველა უჯრედს ვერ შეხვდათ, ვთქვათ. ასევე არ არის სასურველი ძვლის ტრანსპლანტაცია, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი იმუნური პასუხი აქვს ორგანიზმს, ანუ ტრანსპლანტაციაზე, მაგრამ ახლა მიდის კვლევები, რომ რაღაცნაირად ვთქვათ შეამცნონ ისინი ეფექტები. ასევე არ არის რეკომენდირებული იმუნოსუპრესია. ახლა რაც შეიძლება იმუნოსუპრესიას, რატომ შეიძლება ეს იყოს გამოყენებული? ძალიან ხშირი არის ამ დაავადების დროს აი კანზე რაღაცა წყულები და ხშირად ეშლებათ ხოლმე გრანულომატოზთან, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის დაზიანებაა კანზე. და ეს დაზიანება არის გამოწვეული იმით, რომ ანუ კანთან, დერმისთან მოდის ისეთი უჯრედები, რომლებიც რომლებსაც მოკლან ის მოლეკულები, რომელსაც არ აქვს MHC პირველი კლასი და შესაბამისად ხდება ის დაზიანება იმ ქსოვილის. და ანუ სასურველია გამოყენება იმუნოსუპრესიის, მაგრამ ეს ასევე იწვევს ძალიან მაღალია რისკი ინფექციის ან დაავადების დროს და იმუნოსუპრესია კიდევ უფრო აძლიერებს ამ რისკს და საერთოდ არ იყენებენ ამას. და ასევე არ იყენებენ იმუნომოდულატორულ მკურნალობას, ინტერფერონ ალფათი ან გამათი, რადგან ეს კიდევ აუარესებს კანის დაზიანებებს. ახლა რამდენიმე კითხვა, რომელიც საინტერესოს გახდის კონკრეტულ кейსს და პარალელს გავავლენთ ზოგადად დაავადებასთან. პირველ რიგში ეს არის კითხვა, რატომ იყო რომ CD8 უჯრედების რიცხვი და ტენას დაავადების შემთხვევაში იყო შემცირებული CD4-ის ნორმალური რიცხვის და მიუხედავად. და ანუ თქვა ამას პასუხი. ანუ ეს ხდება უკვე იმიტომ რომ ანუ CD8-ს ჩამოყალიბებაზე თიმულში პასუხისმგებელი არის MHC პირველ კლასის მოლეკულა და თუ ის არ არის, მაშინ სელექცია არ ხდება, რადგან ანუ არ ხდება, ასე ვთქვათ, წარდგენა MHC პირველ კლასის მოლეკულის. მეორე კითხვა არის, ანუ
როცა შეამოწმეს CD-რა უჯრედები T ანტიგენ რეცეპტორს აღმოჩნდა, რომ ყველა იყო გამა დელტა რეცეპტორი და არც ერთი არ იყო ალფა ბეტა რეცეპტორი და როგორ შეიძლება ეს აიხსნას. ეს აიხსნება იმითი, რომ გამა დელტა რეცეპტორის ჩამოყალიბება ხდება მაშინ, როდესაც იმ უჯრედს, რომელიც ექსპრესირებს გამა დელტა რეცეპტორს, ამის ჩამოყალიბება ხდება მაშინ, როდესაც თიმუსის დატოვებს. და როდესაც და ალფა ბეტა კიდევ თიმუსში ხდება და ამიტომაც არ არის დამოკიდებული გამა დელტა MHC მოლეკულის არსებობაზე. შემდეგი კითხვა არის რატომ გამოავლინეს ბავშვებმა ჰიპერსენსიტიულობა არის თორეს გასაკვირი იმას თუ გავეთვალისწინებ, რომ CD-რა უჯრედები არ იყო. და პასუხი არის ის, რომ ეს დაგვიანებული ჰიპერსენსიტიულობა არ არის დამოკიდებული CD-რაზე, არამედ CD4-ზე არის დამოკიდებული. და ბოლო რატომ ქონა ტატიანას არის მაღალი იმუნოგლობულინ G-ის დონე. და მაგის პასუხი არის ის, რომ ის ფაქტორები, რომლებიც ეხმარება B უჯრედების ჩამოყალიბებაზე, გამოყოფენ და გამოყოფენ ანტისხეულებს, ისინი წარმოიშვებიან CD4 უჯრედებიდან და ეს უჯრედები ნორმაში იყვნენ. შესაბამისად, ისინი ასტიმულირებდნენ ამ იმუნოგლობულინ G-ის გამოყოფას.